facciamo su lì. La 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 la, San Juanni gammo su lì. Მოგესალმებით. დღევანდელი მონოლოგის თემაა ასტროლოგია და ზოდიაქოს ნიშნები. ამ კვირაში პოზიტიური დღეები იქნება ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის. ბედნიერება და სიხარული გეწევა, თუ ორ შაბათს 10 საათზე დათის შოუს უყურებთ. მიუხედავად იმისა, რომ მონოლოგის თემა და ასტროლოგია ავერჩიე, რა ვქნა 21 საუკუნეში აღარ მჯერა ვარსკვლავების განლაგების და ჰოროსკოპების. რაღა დროს ეგენია, მე უფრო მჩხიბავები. ამბობენ, რომ ზოდიაქოს სამი ყველაზე ლამაზი ნიშანია: თხის რქა, თევზები და კირჩხიბი. მე მაინც მგონია, რომ თევზები ქალწულზე ლამაზი მაინც ვერაფერ თუ ვერ იქნება. სხვა მაგალითებიც მაქვს. მაგალითად, ჩემი კლასელი ამბობს: მორიელი ვარო. რა ვიცი, მე მაგე შხამიანი კუდი ჯერ არ მინახავს, მაგრამ ხელებს კიშვება ესე. ასეთი რამე წამიკითხავს. ნეგატიური პერიოდი ამადა იმ ნიშნით დაბადებულთათვისო. ჩემთვის ნეგატიური პერიოდი მაშინ კი არა, ვენერა რო შემოდის მერკურის ეტლში, არამედ მაშინ, ქიმიის მასწავლებელი რო შემოდის საკლასო ოთახში. ზოგს კი ისე სჯერა ამ ყველაფრის, რომ ასტროლოგიურ რუკასაც კი ადგენინებს წინასწარ. მაგ რუკაზე როგორაა მიხსენით? ცუდი ამინდის დროს ვაშლი ჯვრიდან გიშვებთ თუ რა ხდება? ყველაზე მთავარი კითხვა, რომელიც ამ თემაზე მუშაობისას გამიჩნდა. ეფელსბერგის რადიოტელესკოპი გერმანიაშია. მწვანე ბანკის ტელესკოპი აშშშია. გოლდსტოუნის ტელესკოპიც. ამათი დიამეტრი 500 მეტრია. მაგრამ კოსმოსი მაინც აგარელს, რატომ უგზავნის სიგნალებს? ჩემი აზრით, ადამიანის ბედს თვითონ ადამიანი განსაზღვრავს და არა ის, რომ მერკური შევიდა ვენერას ჩრდილში. მერკური შევიდა ვენერას ჩრდილში. აუ, რას ამბობ? მე დღეს არ უნდა გამოსულიყავი ეთერში საერთოდ. რეზო, მე დაგეხმარები. პოზიტიური დღე რომ გამოვიდეს, შანს ურანს გამოვიყვან მერკურის ჩრდილიდან და შევიყვან მზის გარემოცვაში. ალო, ბატონი ურანი ბრძანდებით? დიახ, მომისმინეთ. კვეთრი მოსახვევი 50 მეტრში. მერე სწორი გზა 200 მეტრი, მოუხვიეთ მარცხნივ და აიეგა. მარცხნივ. რეზო, პოზიტიური დღე გექნება. ჩემს ორ ასტეროიდს გეფიცებ. ხომ იცი, ჩემს ასტეროიდებს მეტყულზე არ ვიფიცებ. თან მარტო რეზოს კი არა, ყოველას პოზიტიური დღე გექნება. ნუ საღამო მაინც, რადგან დათის შოუ დაიწყო. ნიუსებს ვიწყებთ ცხოველთა სამყაროდან ინფორმაციით. ლაიფციგის ზოოპარკიდან იშვიათი მაკაკა მოიპარეს. იქვე თურქებმა მაკაკა დონერ თუ გახსნეს, ეჭვი მაგაძე ექნებათ. მაგრამ იპოვეს მაკაკა და საწყალი თურმე ვერ იხსენებდა ზოოპარკს. ამიტომ მომლელებმა შრაფემბიტებაიეშაც იავნანინაო უმღერეს აწირდა მაკაკა და დაბრუნდა ზოოპარკში. ნიუსებს ვაგრძელებთ ცხოველებზე. ბრიტანეთში ლამამ საცობი გამოიწვია. მე თუ მკითხავთ, ქალაქის მართვის მოწმობები აშკარად ბრიტანეთშიც უნდა დაამატონ, თორე ანდა რა გიკვირთ? ხალხი რო დადის ზოოპარკში სულ ლამას სანახავად, ერთხელ ლამაც გამოვიდა ქუჩაში ხალხის სანახავად. ახლა კი ხორც პროდუქტებიდან გადავიდეთ თევზეულზე. ორეგონის შტატში საავტომობილო ავარიის შედეგად 77000 ორაგული სხვა მდინარეში გაუშვეს. 77000 ორაგული, ანუ 154000 ერთაგული თევზი. ანდა ნუ გეშინიათ. ამ მდინარეში 100000 ტონა ძმარი ჩავამატოთ, ცოტა ხახვი, ცოტა ქინძი და უფ, რა მდინარე იქნება. თურმე ამ ავარიის დროს 77000-ვე ორაგულს შეეშინა და იქვირითი დაიყარა მართლა უფ. ახლა კი ორიგინალური ამბავი. დააკავეს ქალი, რომელსაც 429 ხოჭო გადაჰქონდა. ძალიან მარტივად მიუხდნენ დანაშაულს. პასპორტ კონტროლზე რომ მივიდა, ასი აკეთებდა. ასე იყო თუ ისე, 429 ხოჭო უპოვეს და ამ ქალის დანაშაულის გარდა გამოააშკარავეს
უსაქმური ადამიანი, რომელიც ხოჭოებს ითვლიდა. შეთაშორეს ამ ხოჭოებიდან მხოლოდ სამი ამოიცნეს: პოლ მაკარტნი, რინგო სტარი და ჯორჯ ჰარისონი. ეს ჩემი ფავორიტი ნიუსია. პოლიციელები დააბნია ჩიტმა, რომელიც სირენის ხმას აკოპირებდა. საინტერესოა ისე: სიძახთა თუ აას. მანამდე თურმე მხოლოდ წითლა და ლურჯა დანათებდა და ახლა ერთი აჭიკჭიკებან სირენის ჩართვა უნდა და წინ გინდ მიფრინავდეს, მიმინო გინდ, კონდორი ყველა გზას უთმობს. მანამდე თურმე ამ ჩიტმა თავისი პაროდიით ის მანქანაც გამოაშტერა. ჭრიდა მიმანემ რადიატორებს, რომ იძახეს. და დღეისათვის ბოლო ნიუსი. საფრანგეთის ფოსტა საჭმელსაც მიიტანს. ალბათ ახლა საფრანგეთში საპოსტო ყუთების, მაგრამ საპოსტო ქვაბებს დადგამენ. ესე კარგია. საიმედოთან უფასო, მაგრამ მოტანას 3-დან 5 სამუშაო დღემდე დაჭირდებაო და ხო მოკვდი ხალხო მანამდე მშიერი. აუ, ხა დაიწყებენ საქართველოსში გოგოები. გოგო, იმ დღეს საფრანგეთიდან გამოვიწერე კრუასანი და ხოლ ჭამოთ, ხო? რეზო, ისე შემთხვევით რაიმე ფრანგი ფოსტალიონის სიმღერა ხომ არ გვაქვს? ოღონდ წერილების მაგივრად საჭმელი რომ მიქონდეს. არ გვაქვს, მაგრამ შემიძლია რა მოვიფიქროთ ეს ეხლავე. ჩავაბაღებ უკან ასკნელ კრუასანს და ხვაღიდან კიდე მივიწყებს. რეზო, ისე ახლა იცი რაზე დავფიქრდი? იმერული ესკიზების დეპეშის სცენა. საფრანგეთში რომ გადაეღო, დაახლოებით ასეთი გამოვიდოდა: ბამპე, გრიზმან, ფრანსუა დე და ჟულიენი გამომიგზავნეს, რას უნდა ნიშნავდეს? მარსელიდანა, ბორდოდანა, არიქაც ქარა გადავიდეთ სხვა რუბრიკა. შიაშვილი, ელე და ელე, გამოცხადება დამოვიწყდა. ჩემ შოუს მუსიკალურად აფორმებს რეგობა ბავშვები. დათი, დათი ხიმ შიაშვილი, დათი, დათი ხიმ შიაშვილი. ახლა კი დათის ცალკობა, რომელიც უნდა ნახოთ სანამ ჩემ შოუს უყურებ. Monologues, შემდეგ ხდება ჩვენ შოუში გაცემება. დათი იწყებს ნიუსებში ერთი სიტყვის ჩამატებას. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 7 ტონა უმაღლესი სინჯის ოქრო შეიძინა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 7 ტონა უმაღლესი სინჯის ოქრო კბილებად შეიძინა. თბილისში ახალი საერთაშორისო აეროპორტი აშენდება. ძველ თბილისში ახალი საერთაშორისო აეროპორტი აშენდება. სოლოლაკში და ამანოთუბანში აეროპორტი აშენდება. კილიან მერფი პირველი მამაკაცია, რომელიც ვერსაჩეს ამბასადორი გახდა. კილიან მერფი პირველი მამაკაცია, რომელიც ვერსაჩეს და კაჭრეთის ამბასადორი გახდა. ოლაფ შოლცი TikTok-ის პლატფორმას შეუერთდა და პირობა დადო, რომ არ იცეკვებს. ოლაფ შოლცი TikTok-ის პლატფორმას შეუერთდა და ხიდის თავს პირობა დადო, რომ არ იცეკვებს. სკოლის დირექტორმა ინდაური ქოლგით მოიგერია. ჰოგვარცის სკოლის დირექტორმა ინდაური ქოლგით მოიგერია. სკოლის დირექტორმა მანდატური ინდაური ქოლგით მოიგერია. ჩვენი სტუმარია ზოოპარკის დირექტორი ზურაბ გურიელიძე. არა. ჩვენი სტუმარია ზოოპარკის დირექტორი მამაცი ზურაბ გურიელიძე. ცხოველებს დარაჯობს ზუ ზუ ზუ. უფრთხილდება ზრუნავს ზუ ზუ ზუ. ზოოპარკის ახალს ზუ ზუ ზუ. უყვარს მგელს და აფთარს ზუ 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 ზურა გურიელიძე.
ხეზე ზუ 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 მოგესალმებით ბატონო ზურა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მოგეწონა თქვენზე სიმღერა? კი, ძალიან. პირველი სიმღერა, რა ჩემ შესახებ მოვისმინე. არსებობს. რა თქმა უნდა, მომეწონა. როგორ მოხვდით ამ სფეროში? რამ გადაგეწყვეტინათ ამ პროფესიის არჩევა? ცერ ბავშვობიდან როგორც კი ვნახე ცხოველები, მაშინვე გადავწყვიტა, რომ გავიგე მე რომ თურმე არსებობს სპეციალობა, რომელიც შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ ცხოველებთან ვიყო, მაშინვე გადავწყვიტა, რომ ეს პროფესია ამერჩია. ასე ძალიან დიდი ხანია. რამდენი წელია დირექტორი ხართ? დირექტორი ვარ 15 წელია. და ორივე ხელი და ფეხი ისევ გააქვთ? კი, თუმცა ფსელობები იყო, რომ რომელიღაცა დამეკარგა, მაგრამ. ბრავო. ასიმსახურებთ. ლომი ყავთ, ზებრა ყავთ, ბეჰემოტი ყავთ, პინგვინებიც ყავთ და ღამე მოგუდულად I like the movie, მოვით ხوار გესმით ხოლმე. კი, როგორ არა? თუმცა პინგვინები გაიპარენ ალბათ, იმიტომ რომ არ ყავს. თქვენ რომ ახლა აქ ხართ, დირექტორად თანაშემწე დატოვეთ თუ ლომი? არა, დირექტორად ტოვებ, ხოლმე როცა გამოვდივარ, ზაღლი გყავს ერთი კარაკულა, რომელიც ლომთან ერთად გაიზარდა და ძალიან ისეთი პატარა ზაღლია, მაგრამ ძალიან აქტიური, ის რჩება ხოლმე დირექტორად. ყველაზე ძლევამოსილი დირექტორი ხართ საქართველოში. სხვებს თუ ბუღალტრები გყავთ, თქვენ ლომები გყავთ? ბუღალტრებიც გყავს. ლომივით ბუღალტერი ალბათ. კი, ალბათ, რა თქმა უნდა. რომელიმე ცხოველი სახლში თუ წაგიყვანიათ და რა თქმა უნდა, მერე უკან დაგიბრუნებიათ? არა, არ წამიყვანია. არა? არა, აი ესე ტელევიზიაში მიმყავს ხოლმე ზოგიერთ ცხოველები, მერე ვაბრუნებ უკან. რამე ისეთი ცხოველი ხომ არ გყავთ, აი ნიჭიერი, მაგრამ ზარმაცა? კი, როგორ არ არიან ესეთები? ბეჰემოტი მაგალითად. რითი განსხვავდება ახალი ზოოპარკი ძველისაგან? ახალი ზოოპარკი პირველი რითიც განსხვავდება, რომ ძალიან დიდია. პატარა ძველი ზოოპარკი იყო ძალიან პატარა. და შეიძლება დიდი ადგილები აქვს ცხოველებს, დიდი ვოლიერები აქვს და რა ვიცი, მე მგონია რომ უკეთესი ზოოპარკი იქნება. ისე ძალიან მაგარი კაცი ხართ. ზოოპარკი ქალაქის ხედითაც გაქვთ და ზღვის ხედითაც. ძალიან კარგი. თქვენ თუ გადაპარულ ხართ ბავშვობაში ზოოპარკში? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრჯერ. თქვენთან ზუსტად ვიცი, რომ ნეპოტიზმი არაა. აბა, კაცებელი ცხოველების გამოსაკვებად ახლობელს არ აიყვანით? კი, ნამდვილად. თუმცა ახლობელს გააჩნია, შეიძლება აიყვანოთ. ვინც როგორ დაიმსახურებს. ყველაზე სულელური რომელი ბრძანება გისწავლებიათ ცხოველისათვის? არა, ცხოველის ბრძანებას არ ვასწავლით, მაგრამ ყველა სულელური ალბათ მაინც მოდი აქ არის, იმიტომ რომ მაინც არ შეასრულებს. უნდა მოვა, უნდა არ მოვა. მაიმუნებს რამე თუ მოუპარავთ თქვენთვის? კი, როგორ არა. როდესაც გვიწევს ხოლმე შიგნით შეხება, ყოველთვის ცდილობენ რაღაცაი მოიპარონ, მაგრამ და ყოველ შემთხვევა მოიპარე ჩაქუჩი. აკეთებდა. მე რომ მაინტერესებს და რას აპირებდნენ იმ ჩაქუჩით, მაგრამ არ ვაცალეთ, მე ჩამოვარდით. როგორია თქვენი ყოველდღიური რუტინა? ყოველდღე მივდივარ სამსახურში, გარკვეული რაღაც საბუთები უნდა მოვაგვარო, შემდეგ უნდა ვნახო ცხოველები დამდგომარეობაში არიან, გავიარო ტერიტორიაზე, შევამოწმო ყველაფერი, მერე ისევ ჩვეულებრივ სხვადასხვა სამუშაო გრძელდება, მერე პერიოდულად, რა თქმა უნდა, გავდივარ ხოლმე ტერიტორიაზე, რომ მოვინახულო ცხოველები. ეს არის ყველაზე სასიამოვნო პროცესი ხოლმე. ანუ გემის ატრაქციონზე არ გატაობთ? არა. მართალი თქვა, არც ბავშვობაში არ გატავია მაინც და მაინც. რატო? არ, ჩემ ბავშვობაში არ იყო იქ გემი. და რო გავიზარდე, მე უკვე მაინც და მაინც სურვილი აღარ მქონდა. თქვენი აზრით, ყველაზე მეტად რომელ ცხოველს უყვარხართ? აი, რომლისგან გრძნობთ და რატომ? რა ვიცი, ბევრს ალბათ. მაგალითად, აქლემთან მაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, მარტორქასთან, სპილოებთან, ლომთან. კლეოპატრასთან ყველასთან არა, მაგრამ ერთ-ერთ ლომთან კი, რა ვიცი, კიდე სხვებთანაც. თქვენ ბევრი ქვეყნის ზოოპარკში ხართ ნამყოფი და რა მოგეწონათ ისეთი, რომ საქართველოს ზოოპარკში გადმოიტანეთ? აი, ყველა ძალიან მომეწონა სწორედ ეს ჩრდილი.
ეგრეთ წოდებული კომბინირებული ვოლიერები, როდესაც ბევრი სხვადასხვა ცხოველები ერთად არიან და ერთად არიან და ძალიან საინტერესო ნახაობაა. თესეუდან თუ ჩამოსულა ლექტორი და უთქვამს ლექციას ვატარებ და ლომის ღრიალი მესმის ხელს მიშლისო. არა, არ ჩამოსულან, ეთქობა იმალებიან მაგ დროს, იმიტომ რომ ლომი მაინც ლომია ახლა, სად ღრიალებს რა ვიცით რა. ყოფილა შემთხვევები, როცა ცხოველი სხვა ვოლიერში გადაპალურ. კი, ა ყოფილა ესეთი შემთხვევები. საბედნიეროდ ისეთი დიდი ცხოველი, სახიფათო ცხოველი არ გადაპარულა, მაგრამ იყოს სხვა და თხები იპარებიან ხოლმე, მარტო ფასა გადადიან, მაგრამ ასე რომ აიძულებენ ერთმანეთს. ახლა ჩამოგყავთ ჯირაფები, თქვენი აზრით, რას შეცვლის ეს ყველაფერი ზოოპარკში? მაღალი გახდება ზოოპარკი გაცილებით, ვიდრე ახამდე იყო. ყველა ბავშვის სახელით მადლობას გიხდით, რომ ასე გაულამაზეთ ყველას ბავშვობა, მეც და განსაკუთრებით რეზოს ბავშვებს. ძალიან სასიამოვნოა, ზოოპარკი ყოველთვის ეცდება, რომ გაულამაზოს ყველას, არა მარტო ბავშვებსაც. ყველაზე უცნაური რა დაგეკმევიათ ცხოველისთვის? საერთოდ უცნაური სახელები აქვთ ხოლმე ცხოველებს ყველას, აი მაგალითად ერთ ლომს ქვია კლეოპატრა, მარტორქას ქვია მანუელა, მაგრამ ყველაზე უცნაური ალბათ ძაღლი კარაკულაა, მისი სახელი რომელიც დააკეს. ძალიან როგორ იმახსოვრებს, თვითონ ესეც არ ვიცი. და ყველაზე საოცარი არის ერთხელ მაგალითად ჰოლანდიიდან ჩამოვიყვანეთ მაიმუნები. პავიანები ესეთი საკვალიფიკაციო. საინტერესო საკვალიფიკაციო მოზრდილი მაიმუნები, ისეთ სახელები ჩამოყავთ, რომ ვერც მე და ვერც მომლებმა ვერ დავიმახსოვრეთ. ასე რომ სხვა სახელები დავარქვით. თვითონ იმათ ახსოვთ თავიანთ სახელები. ტერარიუმში რომელი მეუობობას პიტერ პარკერი ხომ არ ქვია? არა, პიტერ პარკერი არ ქვია, მაგრამ შეიძლება თავში გათუნებდეს და იქ იყოს სადლე დამალული. ყველაზე უცნაური რა მიზეზით შემოსულა თანამშრომელი? აი მაგალითად თახვი არ ჭამს, ვიღაცამ ზებრა გადაღება და ხარა ზებრა არ გადაუღებიოთ, მაგრამ არის ესეთი ხოლმე უცნაური შემთხვევები, როდესაც სადღაც ყველაზე უცნაურია, როდესაც გადაიპარებიან ან რაღაცა ისეთ უცნაურ საქციელს ჩაიდენენ ხოლმე და არის ხოლმე ესეთი. ალბათ კეთილშობილი ირმებიც ყავთ. კი, ყავს. და რაში გამოიყენება მათი კეთილშობილება? ზებრას საჭმელს უყოფენ და თავდებში უდგებიან თუ რითი? ესე ცხოვრობენ ნიამორებთან და ნიამორებს უყოფენ საჭმელს ერთად და ეხმარებიან კიდე. არბენინებენ მაგალითად, რო ფორმაში იყო, ყველაფერი კეთილშობილებაა. მარტო მობრძანდით თუ ისთან ერთად? არა, მარტო არ მოსულვარ, რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად იყოფება. აი ეს გახლავთ წერებიანი აგამა, რომელიც შორეული ავსტრალიიდან ჩამოვიდა აქ. და ასე რომ გადაცემაში ყავს ავსტრალიელი. ანუ ლამბერგ სექსუალთა ჯიშის არის? კი, აი არ ეტყობა, ნახე როგორ წერები აქვს. ანუ ავსტრალიური ჯიშია, ხო? კი, სახეობაა, ხო, ჯიში არ ეხმარო. მაშინ რატო არ ხტუნავს და ჩანთა რატო არა აქვს? ამას ეს უჩანთოდ დარჩა ესე. ყველა კენგურუებმა არ გაუნაწილეს. როგორც ვიცი, ხვლიკები ცივსისხლიანები არიან და ცუცაქმეებს რომ აკეთებენ, ხელი არ უკანკალებთ? არა, ცუცაქმეებს ერთ არ აკეთებენ. ძალიან ისეთი წყნარი და მშვიდი არსები არც. რა ვიცი, უფრო ცივსისხლიანები აფრა, ვიცი, სახელი დაარქვა ალბათ უფრო ისინი არიან. ესე სინამდვილეში მათი ტემპერატურა დამოკიდებულია გარემოს ტემპერატურაზე, ამიტომ ქვია ცივსისხლიანები. ეს ავსტრალიიდან ჩამოიყვანეთ თუ აქ დაბადებულია? არა, ავსტრალიიდან არ არის ჩამოსული, არც აქ დაბადებულა, ევროპიდან ჩამოვიდა. სხვა ზოოპარკიდან. იქ დაიბადა. ანუ კარენოი თბილისელი არა. არა, არა, უცხოელია. და ისე რა ქვია? სახელი არა აქვს. მოდი რამე დავარქვათ. დავარქვათ, კი ბატონო. მაგალითად კონორსი. მე მგონი მოეწონა თავი აწია და სახელაზე და შეიძლება კონორსი ერქვა კიდევაც. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემგანაც და კონორსისაგან, ხო? ჩემი სტუმარი იყო ზურაბ გურიელიძე და კონორსი. გემში დაბები, ჩვენ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, ორ შაბათ საღამოს 10 საათზე. ახლა კი გიტოვებთ სიმღერას ექსკლუზიურად ათის შოუსგან სიღნაღზე.